საქართველოს სამთავრობო დელეგაცია, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი კობახიძე, მონაწილეობა მიიღო მსოფლიო მთავრობათა სამიტში, რომელიც გაიმართა ქალაქ დუბაიში. მსოფლიო მთავრობათა სამიტი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო პლატფორმა, სადაც ხდება ქვეყნებს შორის გაზიარება გამოცდილებისა, საუბარი საერთაშორისო გამოწვევებზე და იმ საერთო ინტერესებზე, რომელიც შეიძლება ამა თუ იმ ქვეყანას ჰქონდეს. გარდა ამისა, ეს არის მნიშვნელოვანი ადგილი, სადაც ხდება ურთიერთობის გაღრმავება არსებულ პარტნიორებთან და ახალი პარტნიორების შეძენა. მონაწილეობა მივიღეთ არაერთ სესიაში, რომელიც ეძღვნებოდა გლობალურ სამხრეთს, ეძღვნებოდა შუა კორიდორის ქვეყნების ინტერესებს, ასევე საუბარი იყო ხელოვნური ინტელექტის გამოყენებაზე, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი ჩვენი მონაწილეობა სესიაში, რომელიც დაკავშირებული იყო ხელოვნური ინტელექტის გამოყენებასთან საჯარო მართლობაში. ჩვენ გაუზიარეთ დამსწრე საზოგადოებას ჩვენი გამოცდილება ამ მიმართულებით, მოვისმინეთ საინტერესო იდეები ისეთი მოწინავე ქვეყნებისაგან ამ მიმართულებით, როგორიც არის სამხრეთ კორეის რესპუბლიკა. მე მქონდა შესაძლებლობა მომეპატიჟებინა დამსწრე საზოგადოება თბილისში 23-25 ივნისს გაეროს საჯარო მმართველობის ფორუმზე, რომელსაც ჩვენი დედაქალაქი უმასპინძლებს და რომელიც იქნება ძალიან საინტერესო ამ მიმართულებით, ასევე ერთმანეთის გამოცდილების გაზიარებისათვის, ახალი მეგობრების შეძენისათვის, ახალი პარტნიორული ურთიერთობის დამყარებისათვის.